აბა ჩემოჯიგრებო, დღეს ვინც არის ის, მე ვიდა გასწავლოთ სოკოს გარჩევა. ბევრი მეთოდი არსებობს, გარეცხვა რაღაც. მაგრამ ერთ-ერთი არის და ძალიან ისეთი კარგი მეთოდი, ეს არის სოკოს გარჩევა, რა. აი, ხო არიან ქალბატონები, აი, რაღაცა წემტილი აქვს, რაღაცა რეცხავს, ხო? აი, გარჩევით შეგიძლიათ ისე გარჩიოთ. აი, არაფერი არ ექნება, აბსოლუტურად, აი, მიწისგან და ყველაფრისგან იქნება თავისუფალი სოკო. აი, ესე ხლა აქ არის 1 კილო სოკო, გამასოკო, გავხსნათ. გავარჩიოთ 2-ვე. ეს ფეხები უნდა მოვაძროთ ჩაულებრივად სოკოს. ნამდვილად ვიტებთ ეს სოკოს ნახეთ. და ესე ჩაულებრივად ესე ფცქვით. აი ესე იფცქნება ჩაულებრივად, შეხედეთ. ყოველგვარი რაღაცა რეცხვის გარეშე ძრება მთლიანად, ესე იგი რაც კი ნაგავი აქვს სოკოს, აი ესე შეიძლებათ უმარტივესად გაფცქნათ. ეს ხდება შემდგომში. და დაახლოებით აი 1 კილოს დაჭირდება მაქსიმუმ მის გასუფთავებას 5 წუთი, შეიძლება 6. ოღონდ 10 წუთი ნამდვილად არ დაჭირდება და რაც ყველაზე მთავარია ეს გარე კანი აქვს მოცილებული სოკოს და მას არ ექნება გრამი არც მიწა არც არაფერი იქნება აბსოლუტურად თეთრი აბსოლუტურად სუფთა და აბსოლუტურად გაპრიალებული აი პრაქტიკულად მართლა დაგჭირდა 5 წუთი და ესე არის ნახეთ აი როგორ გაფცქნილი, გასუფთავებული სოკო. და ანუ ეს დიასახლისები, რომლებიც ძალიან კომპლექსები არიან და ჩვენ ვიცით რომ ქალბატონებს უფრო უყვართ აი ეს სუფთავე, თორე რაცმა შეიძლება არეცხოს უცებ კონკანზე და შეწმობს და არც არაფერი არ იქნება, ძალიან კარგიც იქნება, მაგრამ ნუ ქალბატონებს აქვთ ეს და არ არის ამაში ცუდი არაფერი. ეს სუფთავისადმი სასწაულებრივი მიდრეკილება. აი ესე გაფცქნან. გაფცქნან და გრამი არ იქნება, არც მიწის, არც აიმე სხვა რამის, თან თლიანად აი კანი აცილებული იქნება და მოცილებული იქნება და გასუფთავებული იქნება ბატონო. აი ასე. აღარ დაგჭირდება წვალება. სადღაც 5 წუთში 1 კილოგრამ სოკოს გასუფთავებდა. აი ესე 1 კილოგრამი სოკოთი საკმაოდ კარგი და გემრიელი კერძები გამოდის. ასე რომ აგერა, აბატონ. აბატონ.